გამარჯობა დღის თავარ ამბებს 10-ზე თამარ ჩიხლაძე გიყვებათ. გამოშვებაში ნახავთ. კიდია უკვე ეს იდეა ჰაერში, რომ შესაძლოა ის გარკვეული სანქციების ქვეშ აღმოჩნდეს, ვინაიდან მის წინააღმდეგ ქვეყანაში ბერკეტი უბრალოდ აღარ არსებობს. ქვეყანაში არის უმძიმესი ვითარება, დღეს უკვე იყო უცხოელებისგან საუბარი, მათ შორის სანქციებზე ივანიშვილის წინააღმდეგ, როგორც ყველაზე ეფექტურ ხერხს. ახლა უნდა იყოს გამოყენებული ნებისმიერი საშუალება იმისათვის, რომ ხელისუფლება, რომელმაც უკვე აი ასეთი ტიპის მოქმედებები დაიწყო, ის იყოს რაღაცნაირად აღკვეთილი, იქნება ეს სანქციები თუ რაც არის შესაძლებელი, ყველაფერი უნდა გამოვიყენოს. უახლოვდება თუ არა ივანიშვილს აბსოლუტური ძალაუფლების შესაჩერებლად საერთაშორისო სანქციები. ბატონ გახარია დღეს აღარ პოზიციონებს როგორც უბრალოდ მოსკოვის ადამიანს, პოზიციონებს როგორც პუტინი. პრემიერ-მინისტრის პირველი სკანდალური შეფასება დასავლურ მედიაში. I don't even know what it means to be Moscow's man. არც კი ვიცი რას ნიშნავს მოსკოვის კაცი. არ ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებაში ვინმე სურს პოლარიზებული გარემო გაგრძელდეს ქვეყანაში. ყველა არწივის თვალებით დააკვირდება საქართველოში განვითარებულ მოვლენებს. ყველა ერთი კაცის მმართველობის წინააღმდეგ. მისი ბიოგრაფიით ის დაკავშირებულია რუსეთთან, ისევე როგორც ბიძინა ივანიშვილია დაკავშირებული რუსეთთან. საქართველოს ხელისუფლებაში არიან ადამიანები და დღეს მათი მეთაური პრემიერ-მინისტრი ყავს, რომლებიც რუსული დღის წესრიგით აცხოვრებენ ამ ქვეყანას. მახინჯია მართლობა, როცა ერთი ადამიანი, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი, ნიშნავს თავის პირად ადვოკატს პროკურორად და ეს უკვე პრაქტიკაა, მის პირად ექიმს ჯანმრთელობის მინისტრად და დაცვის უფროს შინაგან საქმეთა მინისტრად. ეს არის მონოპოლიზირება ინსტიტუტების და აბსოლუტურად არაფერი კავშირში ეს დემოკრატიულ განვითარებული ქვეყნების მშენებლობასთან არ აქვს. საუბარი იყო TV პირველზე, რომლის პატრონეზე უკვე აშკარაზე წოლა და მასზე წოლა თან ოჯახის წევრის გავლით, რაც ძალიან შემაშფოთებელი და აღმაშფოთებელიც არის. ოჯახის წევრების დევნა, კიბერშეტევა, ჟურნალისტების შანტაჟი და შეტევა სახელისუფლებო კულუარებიდან. ღია და დაუფარავი ზეწოლა ტელეკომპანია პირველზე. აქვს რა თქმა უნდა პირველ რიგში საკუთარი თავისი იმედი. TV პირველთან დაკავშირებით მაგალითად ჩვენი ბრძოლის ველი რაღაც ამ ციურცეშია, ხომ? მაგრამ პროცესში თუ დარჩები მარტო ბუნებრივია იქნები უფრო ადვილად მოსარევი. არჩევნები 2020-ში, კრიტიკული მედიის მდგომარეობა და წინასაარჩევნო გარემო. ჩვენ მხარს უჭერთ ისეთ პოლიტიკურ გარემოს, რომელიც არის ღია მედია პლურალიზმისთვის. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნდამენტი იმ ღირებულებებისა, რაც საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს აკავშირებს. კატასტროფული წერილი მისგან მივიღეთ. ახალი პრემიერის ძველი სკანდალი, სამპუნქტიანი წერილის ექსპერტიზის პირველი ნაწილი დასრულებულია. გახარიას ანაბეჭდები. პირველი ნაწილი ანაბეჭდების დამთავრდა. გარდა ანაბეჭდებისა, რომელიც ძალიან უხვად არის ამ წერილზე, არის კიდე ლინგვისტიკური ანალიზი მიმდინარეობს. სად ჩანს ქართული პოლიტიკის რუსული ელფერი. მოსკოვის კაცი ასე უწოდა დოიჩე ველემ ადამიანს, რომელმაც დღეს მთავრობის მეთაურად მუშაობა დაიწყო. გიორგი გახარია ცნობილია ანტისამთავრობო დემონსტრაციის სასტიკი დარბევით, რომლის მონაწილეები უმეტესად ახალგაზრდები იყვნენ, დაწერა გავლენიანმა გერმანულმა გამოცემამ. მას მიიჩნევენ ძალადობრივი შეტევის მთავარ არქიტექტორად, ასე მსჯელობს ჟურნალისტი პრემიერ-მინისტრის შესახებ, რომელსაც ჩააბარეს 2020 წლის არჩევნების არქიტექტურა. რა აქვს საერთო გახარიას რუსეთთან ბიოგრაფიის და განათლების გარდა? მართვა რუსეთიდან თუ მმართველობა რუსული სტილით? ასეთი კითხვები დაისვა დღეს ოპოზიციური სპექტრის მხრიდან. შეიძლება თუ არა რუსული ყაიდის პოლიტიკოსი ვუწოდოთ ადამიანს, რომელმაც ოპონენტებს უთხრა, მე თქვენ დაგასრულებთ. ქუჩაში მდგომ ახალგაზრდებს უთხრა, რომ საკუთარ სავარაუდო დანაშაულს თავად გამოიძიებს. მედიას უთხრა, რომ გავრილოვის ღამე ეს პარლამენტზე შტურმის ღამეა. შეიძლება თუ არა რუსული ელფერი დაკრავდეს მეთაურს, რომელმაც მშვიდად მოусმინა ირმა ინაშვილს, ადამ არშანიას ემზარკვიციანს და გავრილოვს შეადარა სერგი კაპანაძე. ქართული ოცნების გაცხადებული კურსი დასალურია მთავრობის მეთაურის გიორგი გახარიას პირველი სამუშაო დღე დასავლელ პარტნიორებთან შეხვედრის გაცდენით დაიწყო. ის მიწვეული იყო საერთაშორისო კონფერენციაზე სახელწოდებით ახლა რა, საქართველოზე, ნატოსა და ევროკავშირზე რუსეთის დესტრუქციულ პოლიტიკასა და ჰიბრიდულ ომზე სამსჯელოდ. პრემიერ-მინისტრი ღონისძიებაზე პრეს-სამსახურის განმარტებით სწორედ პირველი სამუშაო დღის გამო ვერ მივიდა. ეს არის კონფერენცია, სადაც 1 წლის წინ გახარიას წინამორბედს პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძეს
პირდაპირ კითხეს, ვინ არის თქვენი ბოსი და რომელზეც დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრეს არაფორმალურ მმართველობაზე. აღნიშნეს ის, რომ პრემიერ-მინისტრი თანამდებობა საქართველოში ერთდროულად ყველაზე წონიანი და ყველაზე მყიფე პოსტია. პრემიერები, რომ პოლიტიკური სივრციდან მოულოდნელად ქრებიან, ეს კონფერენციის დღის წესრიგმაც დაადასტურა, რომლის ბეჭდურ ვერსიაშიც გამომსვლელებს შორის ნახავდით მამუკა ბახტაძის გვარს. ისევე როგორც 4 წლის წინ საახალწლო მოსაწვევებზე დარჩა უკვე ყოფილი პრემიერის ირაკლი ღარიბაშვილის ხელწერა. რა შეაჩერებს არაფორმალურ და თითქმის აბსოლუტურ მმართველობას კონფერენციის ფარგლებში დახურულ შეხვედრაზე დღეს, რომელიც მედიას და მათ შორის ტელეკომპანია პირველს ეხებოდა, ერთ კონტექსტში პირველად გაისმა სიტყვა სანქციები და ბიძინა ივანიშვილის გვარი. აქვე პირველად გაისმა მძიმე შეფასება, რომ საქმე გვაქვს სახელმწიფოს მიტაცებასთან. დღის ყველა მთავარ თემაზე ვრცლად რამდენიმე წუთში ვიწყებთ Deutsche Welle სტატიით და საერთაშორისო მედიის შეფასებით გიორგი გახარიასთან მიმართებაში. პარლამენტმა პრემიერ-მინისტრად მხარი მოსკოვის კაცს დაუჭირა, ასე დაასათაურა გავლენიანმა გერმანულმა გამოცემამ სტატია, რომელიც საქართველოში სამთავრობო ცვლილებებს მიეძღვნა. ოპოზიცია მიიჩნია, რომ ამ შეფასებას საფუძველი ჰქონდა და რომ გახარია შესაძლოა რუსეთიდან არ იმართებოდეს, მაგრამ ის რუსული სტილით მართავს. გამოცემის სათაურში მმართველმა გუნდმა ოპონენტების ძალისხმევა დაინახა. საჩანს რუსული ყაიდის გადაწყვეტილებები ბიძინა ივანიშვილის და მისი გუნდის ქმედებებში არჩევნებამდე 1 წლით ადრე რუსუდან დუმბაძე გიამბობთ. პოლიტიკური თამაშები რუსული წესებით. ქართული ოცნების მიერ პროდასავლურობის მტკიცების მიუხედავად მაინც აქტუალურია და სამთავრობო ცვლილებებმა კიდევ უფრო გააქტიურა საუბარი ხელისუფლების რეალურ საგარეო ვექტორზე და გააჩინა ეჭვი, ხომ არ არის მისი მმართველობა მიმმული რუსეთს. ახალი პრემიერი გიორგი გახარია როგორც რუსული პროექტი. თემა საინტერესო საერთაშორისო მედიისთვისაც გახდა. გერმანული გამოცემა Deutsche Welle ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც შინაგან საქმეთა მინისტრის გაპრემიერებას სტატია მიუძღვნა და სათაურშივე მიანიშნა მის პრორუსულობაზე. პარლამენტმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე მხარი დაუჭირა მოსკოვის კაცს გიორგი გახარიას. ამ სათაურით იწყება სტატია, სადაც გამოცემა ყურადღებას ამახვილებს 20 ივნისზე და ამბობს, რომ კრიტიკოსები გიორგი გახარიას დემონსტრაციის დაშლის არქიტექტორად მიიჩნევენ. რატომ არის ქართული ოცნების მმართველობა რუსული ყაიდის და სად ჩანს მასზე ოკუპანტი ქვეყნის გავლენა? ახალი პრემიერის განცხადებები და პოლიტიკური სვლები ოპოზიციის შეფასებით ქვეყანაში ხელს უშლის დემოკრატიის განვითარებას და თავისუფლების ხარისხის ზრდას, რაც დამახასიათებელია არა დასავლეთისკენ მიდრეკილი ხელისუფლებისთვის, არამედ რუსული მმართველობისთვის. განცხადებები რუს დეპუტატ გავრილოვზე, მტრობა პროდასავლურ ოპოზიციასთან, მტრობა მედიასთან. ოპოზიცია ხელისუფლების ქმედებებში რუსული ამოცანების შესრულებას ხედავს. მათი პოლიტიკური ნაბიჯები ხელს უწყობს რუსეთის ამოცანებს საქართველოში. მაგრამ ჩვენ გვაქვს შედეგები და განცხადებები. როცა პრემიერ-მინისტრის კანდიდატი და ხო უკვე პრემიერ-მინისტრი გახარია ამ ყველა უბედურების შემდეგ კიდევ საჯარო დაცხადებს, რომ ხვალაც გავრილოს და მისნაირ მტრებს საქართველოში შემოუშვებს. იმიტომ რომ ვერ ხედავს ჩვენ კანონმდებლობას შესაძლებლობას, რომ არ შემოუშვას, როცა წაუკითხეთ ხუთჯერეს. როცა ეძახის, რომ იგივე ტყუებს გამოიყენებს. ხო? როცა მისი შეხვედრა პატრიოტ ალიანსთან, ღიად პუტინის ფილიალთან არის ჰარმონიის საოცარი, რა ქვია, სიმფონია. და მტრება დაცხადებს პროდასავლურ ოპონენტებს, ვისაც გაანადგურებს და პროპუტინის ჯგუფებს კი არ გაანადგურებს, მათ უნდა რომ დაეყრნოს. ეს არის პუტინის საქმის კეთება საქართველოში. რაცაც რუსეთის კაცი ნიშნავს, შემდეგაც გადაიყვანეთ ეკონომიკურ ენაზე, პოლიტიკურ ენაზე, კულტურულ ენაზე, ჰუმანიტარულ ენაზე, გადაიყვანეთ გეოპოლიტიკურ ენაზე. რუსეთის ორბიტისაკენ დაახლოების მთავრობა მივიღეთ დღეს ჩვენ. ოპოზიციაში არსებობს მოსაზრებაც, რომ სამთავრობო ცვლილებები გახარიას გაპრემიერება და ძალოვანი უწყებების წინა პლანზე წამოწევა მიანიშნებს ბიძინა ივანიშვილის მოლოდინსა და მიზანზე, რომ მან ლეგიტიმაცია რუსეთისგან მიიღოს, რადგან ოპოზიციის შეფასებითვე ქართულ ოცნებას დასავლეთის მხრიდან ლეგიტიმაციის მოპოვების საფუძველი ხელიდან ეცლება. ამ საფუძველს მას ოპონენტების შეფასებით არასწორი პოლიტიკის გამო საზოგადოებაში არსებული პროტესტი აცლის, რომელიც დასავლეთისთვის დემოკრატიულობის მნიშვნელოვანი კომპონენტია. ბიძინა ივანიშვილი გრძნობს მხარდაჭერის ნაკლებობას, გრძნობს, რომ ხალხი არის მის წინააღმდეგ და ძალაუფლების შენარჩუნებისთვის მზად არის, რომ გაიხედოს რუსეთისკენ და ყველა მისი ამ გადაწყვეტილებით ჩანს მთელი სტრუქტურა, როგორც აწყობს ის სამთავრობო ცვლილებას, მთავრობას, ჩანს, რომ მას იმედი აქვს რუსეთის. მიუხედავად ასეთი პროტესტისა და მიუხედავად იმისა, რომ გიორგი გახარიას მხრებზე ასეთი მძიმე ტვირთია, რაც იყო 20 ივნისს, მიუხედავად ამისა გადაწყვიტა, რომ ის გახდეს პრემიერ-მინისტრი და სხვა ძალოვანი სტრუქტურების პოზიციებზე გაამწესა მასთან
პირდაპირ დაკავშირებული უახლოესი დობით აღჭურვილი პირები, რაც კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ მას ჭირდება უახლოესი გამარემოცვა მთელი წლის მანძილზე არჩევნებამდე, იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დაუქმნიოს თითის საზოგადოებას. ვისი კაცია გახარია, გაპრემიერებულ შინაგან საქმეთა მინისტრს ალბათ პრორუსულობის ბრალდების უარყოფა ხშირად მოუწევს. მათ შორის შეეძლო დღესაც საერთაშორისო კონფერენციაზე, სადაც მიწვეულ სტუმრებს შორის ერთ-ერთი პრემიერ-მინისტრი იყო. თუმცა დღის წესრიგის მიხედვით მთავრობის მეთაურად მამუგა ბახტაძე იყო მითითებული. რატომ არ მივიდა კონფერენციაზე ახალი პრემიერი? ბატონ არჩილ, პრემიერი რატომ არ მოვიდა ამ კონფერენციაზე? ცნობილი როგორც ხდება, მამუკა ბახტაძე იყო. დიდი მადლობა მე. ბატონ არჩილ, პრემიერი რატომ არ მოვიდა დღევანდელ კონფერენციაზე? შეგიძლიათ მე მგონი ჯერ არ დაგვიწყებიათ, რომ ის მხოლოდ გუშინ საღამოს იქნა არჩეული და დამტკიცებული პრემიერ-მინისტრის პოსტზე და დღეს დილით უკვე დაიწყო ეს კონფერენცია. მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ის ყველა საერთაშორისო ფორმატს გამოიყენებს. პარლამენტის თავმჯდომარისგან ამ პასუხის მიღება რამდენჯერმე დასმული კითხვის შემდეგ შევძელით. პრემიერ-მინისტრის არყოფნა დასავლელი პარტნიორების გვერდით საერთაშორისო კონფერენციაზეც შესამჩნევი გახდა. არჩილ თალაკვაძე ხელისუფლების ერთადერთი სპიკერი იყო მაშინ, როცა მისი ოპონენტები პრემიერის არყოფნის მიზეზებს ითხოვდნენ. ოპოზიციამ ყურადღება გაამახვილა წინამორბედებზეც და თქვა, რომ პრემიერები მოდიან, იცვლებიან და ქრებიან, რადგან მათ პოლიტიკურ საქმიანობას ერთი პირი განსაზღვრავს, რაც საბოლოოდ ქვეყანაში კრიზისს ქმნის და რაც მხოლოდ რუსეთს აწყობს. ივანიშვილს აქვს იმის იმედები, რომ სწორედ ამ ახალი კონფიგურაციის პირობებში მას კვლავ შეუძლია შეინარჩუნოს თავისი ძალაუფლება. საქართველოს მოქალაქეები არიან ყველაზე მნიშვნელოვანი პირები, რომელსაც აქვს თავიანთი ლოგიკა და რაც უფრო მეც ეცდება ხელისუფლება, რომ შეაფერხოს დემოკრატიის განვითარების პროცესები, მით უფრო მაღალია მის შესაძლებლობა, რომ კრიზისი განვითარდეს ქვეყანაში და ეს არის ისეთი კრიზისის სიტუაცია, რომელიც მარტო რუსეთის წისქვილს დაასხავს წყალს, რომელმაც შეიძლება შეაფერხოს ჩვენი პროგრესი გაეროს ნატოს მიმართულებით. საქართველოს ედვარდ შევარდნაძე, როდესაც ის საბჭოური საქართველოს და რომ მზე ჩრდილოეთიდან ამოდისო და ის მიუნიშნებდა რუსეთზე. მე რასაკვირველია ვერ შევცვლი ამ დედამიწის და მზის ამოსვლის სისტემას. რომ ძალიან წუხვა რომ ჩვენ არ გქონდა შესაძლებლობა რომ მოგვესმინა დღეს ახალი პრემიერ-მინისტრისთვის, გასაგებია რომ ახლა ძალიან დაკავებულია, მაგრამ კიდევ უფრო ძალიან წუხვა და ძალიან მენანება ის რომ აი თუნდაც თქვენი შეკითხვის კონტექსტში, ამ პანელის კონტექსტში მეორე წერია მესვამერსა და იმავე შეკითხვას, იმიტომ რომ სად არის ყოფილი პრემიერ-მინისტრი, რომელიც იყო შარშანურის გაქრნენ უბრალოდ იმის წინა პრემიერ იმას საერთოდ Facebook გვერდი გააუქმა გადადგომის შემდეგ და აი ეს ბოლო პრემიერ-მინისტრის გადადგა Facebook-ის პოსტის მეშვეობით და როგორც ქალბატონმა ბაკეიმ თქვა, Twitter-ი არ არის ალბათ საუკეთესო საშუალება და მე ამ ტერიტორიაზე არ შევიდივარ, არ არის ჩემი სადისკუსიო თემა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ საქართველოს სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით არ არის Twitter-ის ქვეყანა, ეს არის Facebook-ის ქვეყანა. მოდით ახლა ხუმრობები გვერდზე გადავდოთ, მაგრამ პრემიერ-მინისტრებს არ შეუძლიათ ესე გაუჩინერება. ჩვენ თითქოს გადავედით ძველ კომუნისტურ სტილზე, სადაც პოლიტიკური პარტია განაპირობებს ბევრ რამეს, რომელიც არის ხელისუფლებაში და ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ ივანიშვილზე და ეს პრობლემა ის კი არ არის, რომ იაპერია, პრობლემა არის ის, რომ არ არის ანგარიშვალდებული. რუსეთი არ განსაცვლავს საქართველოს მომავალს და ჩვენ სრულად ვაკონტროლებთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენ გვაქვს საკმაოდ ძლიერი პარტნიორული ურთიერთობა დასავლეთის საზოგადოებასთან და ის მაჩვენებლები, რომლებიც ჩვენ გვაქვს 2012 წლიდან დაწყებული და ჩვენმა კოლეგებმა შეიძლება ილაპარაკოთ თავიანთ ის მაჩვენებლები, რომლებიც ჩვენ გვაქვს 2012 წლიდან დაწყებული და ის რეკორდი, რომელიც ჩვენ გვაქვს არის ის, რომ ამერიკა საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობა უმაღლეს დონეზეა აყვანილი. ეს არის ის, რომ ჩვენ ვართ ერთგული ნატოს პრინციპებისა, რომ თავსებადობის მხრივ სტანდარტები უფრო მაღალ დონეზე იყოს აყვანილი, რომ ევროკავშირის გაწევრიანების თვალსაზრისით უფრო მაღალ მაჩვენებლებს მივახციოთ. ამ დემოკრატიის ხარისხს სჭირდება ძლიერი ეკონომიკური მხარდაჭერა და საფუძველი და სწორედ ეს არის ის მიმართულება, ხელისუფლება რომ კრიზისშია და მთავარ გამოწვევად ერთპიროვნული მმართველობა რჩება, ამაზე უცხოელი დიპლომატებიც მიანიშნებენ. ვერ საუბრობენ ღიად, არის თუ არა გიორგი გახარია მოსკოვის კაცი, თუმცა ამბობენ, რომ მას და მთლიანად ხელისუფლებას მნიშვნელოვანი გამოწვევები აქვს, რომელთა შორის მთავარი პოლარიზებული პოლიტიკური გარემოა.
I don't know. არც კი ვიცი რას ნიშნავს მოსკოვის კაცი. ის პრემიერი გახდა და ახლა დიდი პოლარიზების პროცესია ქვეყანაში. მთავრობის წევრები აცნობიერებენ საზოგადოებაში დაძაბულობას. არ ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებაში ვინმე სურს პოლარიზებული გარემო გაგრძელდეს ქვეყანაში. ყველა არწივის თვალებით დააკვირდება საქართველოში განვითარებულ მოვლენებს. იმოქმედებს თუ არა ის პრორუსულად. მე პირადად ვიცნობ გიორგი გახარიას და ბევრჯერ შევხვედრილ ვარ მას პირადად ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე. ის ჭკვიანი კაცია, მაგრამ პრობლემა არ არის მასში, პრობლემა ბიძინა ივანიშვილშია, რადგან გახარია არ იღებს გადაწყვეტილებებს ამ ქვეყანაში, ისევე როგორც მისი წინამორბედი. გადაწყვეტილებებს იღებს ბიძინა ივანიშვილი და დღეს რასაც ვხედავთ არის მისი 7 წლიანი მმართველობის შედეგი. ჩვენ გველის ძალიან რთული 13 თვე. ვფიქრობ ეს პერიოდი იქნება ყველაზე რთული საქართველოს ისტორიაში. თავარი რაც ექსპერტებს ქართული პოლიტიკის რუსულ ელფერზე ალაპარაკებთ მმართველობის სტილის მსგავსებაა. ნოდარ ხარშილაძის თქმით გიორგი გახარია პოსტზე მისმა ლიდერმა ისე შეარჩია, როგორც ერთ დროს პრემიერების ცვლილებისას შეირჩა ვლადიმერ პუტინი. ანალიტიკოსი ამ მმართველობის გაგრძელებასაც ხედავს, სადაც მთავარი პირი არა ბიძინა ივანიშვილი, არამედ გიორგი გახარია შეიძლება იყოს. მოსკოვში კარიერა შექმნილი განათლებული, ჩამოყალიბებული ადამიანი ხელმძღვანელობთ საქართველოს ხელისუფლებას და ესე პოზიციონირებს კიდევაც. ამიტომ აფერი გასაკვირი არ არის ამაში. ძალიან სახიფათოა. სახიფათოა, იმიტომ რომ ბატონი გახარია დღეს აღარ პოზიციონირებს როგორც უბრალოდ მოსკოვის ადამიანს, პოზიციონირებს როგორც პუტინი ქართული. ძალოვანი ახალი, რომელიც არის მყარი ხელი და ისევე როგორც მოსკოვში თავის დროზე ბერეზოვსკიმ ცვალა პრემიერ-მინისტრები და ბოლო პუტინი მოიყვანა, ესე გამოვიდა აქ. Rot ბატონო ბიზნესთვის ეს ყველაფერი სახიფათოა, იმიტომ რომ მეორე სერია, როდესაც ეს ძალოვანი პრემიერი პირველ რიგში ოლიგარხს მოიშორებს ხოლმე და მეორე დიქტატორი გახდება ქვეყნის. Აი ეს არის დღეს მისი იმიჯი, რომ ბატონი გახარია ხდება ქართველი პუტინი, ყოველ შემთხვევაში სურვილი აქვს ეს სახელზე აწერია. მისი ბიოგრაფიით ის დაკავშირებულია რუსეთთან, ისევე როგორც ბიძინა ივანიშვილია დაკავშირებული რუსეთთან და რა თქმა უნდა ეს ჩვენ ვაფიქრებინებს, რომ მისი გონებაც და ღირებულებების დაკავშირებულია რუსეთთან. ჩვენი ხელისუფლების თავისებურება სწორედ ის იყო, რომ ისინი ამბობდნენ, რომ აი პროდასტაბლურები ვართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სავიზო რეჟიმის ასე ვთქვათ გაუქმების შემდეგ, ამიღწევის შემდეგ, მათ პრაქტიკულად არაფერი არ გაუკეთებიათ კონკრეტული დასავლეთი, რა თქმა უნდა, დაიწყებს ფიქს ნეტა ეს კაცი რა არის, ნეტა რას ნიშნავს, ამ კაცის დანიშნა და ბუნებრივია, რომ მისი ასე ვთქვათ რუსული ბექგრაუნდი თუ მისი რუსული წარსული, რუსეთში ცხოვრება და განათლება ეს იქნება, ასე ვთქვათ, განხილვის საგანი. სამთავრობო ცვლილებების მთავარი შტრიხი, რომ ძალაუფლების შენარჩუნება და რუსეთისთვის გულის მოგება, ამაზე საუბრობს ოცნების ყოფილი წევრი თინა ხიდაშელიც, რომელიც ამბობს, რომ მთავარი გადაწყვეტილების მიღების საზოგადოებას რუსული დღის წესრიგით აცხოვრებს. ამის მაგალითი მისივე თქმით, ძალოვანი კაბინეტის გააქტიურება არჩევნებამდე 1 წლით ადრე. საქართველოს ხელისუფლებაში არიან ადამიანები და დღეს მათი მეთაური პრემიერ-მინისტრი ყავს, რომლებიც რუსული დღის წესრიგით აცხოვრებენ ამ ქვეყანას. ეს არ ნიშნავს, რომ ისინი ყოველდღიურად სატელეფონო ზარებს იღებენ კრემლიდან, დღეს ასე მოიქეცი, ხვალ ისე მოიქეციო. ეს იმას ნიშნავს, რომ საკუთარი ქვეყნის საგარეო პოლიტიკას უხურებენ კრემლის თვალებით. აი კრემლში რა სიტყვიან, კრემლში ხომ არ გაბრაზდებიან, კრემლში როგორი რეაქცია ექნებათ. და როგორც კი შენთვის პრიორიტეტული ხდება სწორედ ეს ამბავი, ანუ სხვა რა განცდა აქვს შენთან დაკავშირებით და არა ის შენი ნაციონალური ინტერესი რა არის, უკვე ხდები იმ დღის წესრიგის შემსრულებელი. მან დანიშნა ერთადერთი ნიშნით ეს ადამიანები არიან მისი ერთგული ჯარისკაცები. ამიტომ ასე ვთქვათ, ხელთათმანი ნასროლია, ეს არის არჩევანი, რომელიც გააკეთა ივანიშვილმა და თვალსაზოგადოებას გითხრა, რომ აი ეს არის საქართველოს მომავალი, არა მხოლოდ ამ 1 წლის განმავლობაში. არამედ შემდეგი დიდი ხნის განმავლობაში, იმიტომ რა თქმა უნდა, ის ამ დანიშნებიდან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ გეგმავს, რომ მოიგოს 2020-ის არჩევნებიც. პირადი ადვოკატები, პროკურორად და ქვეყნის მართვის მახინჯი ფორმა. ასე ეხმაურება სამთავრობო ცვლილებებს ბიძინა ივანიშვილის ერთდროს ფავორიტი ბიზნესმენი და ახლა სავარაუდოდ მთავარი სამიზნე. მამუკა ხაზარაძე ამბობს, რომ გიორგი გახარია მოსკოვის კაცია და ძალოვნების გაძლიერება სწორედ ძალაუფლების შენარჩუნების მცდელობაა. ის რომ ხელისუფლება რუსულ ინტერესებს ატარებს, ამის ერთ-ერთ მაგალითად მამუკა ხაზარაძეს ანაკლიის სპორტი და მასთან ხელისუფლების დაპირისპირება მოყავს. მთელი ამ პროცესის დროს რამდენჯერაც გქონდა მე მასთან შეხვედრა, სამუშაო შეხვედრა, ის ანაკლის განვითარების წინააღმდეგი იყო სხვა მიზეზის გამო და ეს შეფარული მიზეზებია ხან კომერციულ, ასე ვთქვათ, მნიშვნელობას ანიჭებდა, რომ კომერციულად არ ვარ გაანაკლია, მათ არ ესმით ქვეყნის პერსპექტივის განვითარება. ეს არის პრობლემა. ჩვენ არ უნდა ვიყოთ მაჩანჩალა ქვეყანა და არ უნდა ვიყოთ გადაკიდებული ისეთ რაღაცა, არ უნდა ასრულებდეს თავრობა სხვის დავალებებს. ამ შემთხვევაში იმ
სახელმწიფოს დავალებებს, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. მახინჯია მართლობა, როცა ერთი ადამიანი, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი, ნიშნავს თავის პირად ადვოკატს, პროკურორად და ეს უკვე პრაქტიკაა, მის პირად ექიმს ჯანმრთელობის მინისტრად და დაცვის უფროს შინაგან საქმეთა მინისტრად. ეს არის მონოპოლიზირება ინსტიტუტების და აბსოლუტურად არაფერი კავშირში ეს დემოკრატიულ განვითარებული ქვეყნების მშენებლობასთან არ აქვს. შესაბამისად, ეს თუ ესე გაგრძელდა, ჩვენ ქვეყანას მომავალი არ აქვს, მთელი პასუხისმგებლობით ლაპარაკობს. სანამ არ აღდგება ინსტიტუციონალური მშენებლობა ქვეყანაში, ქვეყანას ვერაფერი ვერ გამოასწორებს, ვერც ადგილების შეცვლა, იმიტომ რომ იგივე მთავრობა რამე შეიცვალა, ჩემთვის არაფერი არ შეცვლილა. არის თუ არა გიორგი გახარია მოსკოვის კაცი და როგორ ეხმაურება დოიჩე ველეს ხმაურიან სტატიას ქართული ოცნება. მართველი გუნდის წევრების შეფასებას არასწორად მიიჩნევენ და ამ შემთხვევაშიც ოპოზიციის ბრალეულობას ხედავენ. ოცნების მტკიცებით დასავლეთი ქვეყნის მტკიცე პარტნიორია და სხვა ყველაფერი აბსურდია. ეს სასახად არასწორი შეფასებაა. რეალობა არის ის, რომ ჩვენი გუნდი გიორგი გახარიასთან ერთად 2012 წლიდან აღწევს რეალურ შედეგებს საქართველოს და ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიულ პარტნიორობაში. აღწევს რეალურ შედეგებს ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესში. ეს არის რაც მიუთითებს ჩვენს პროქართულ და პროდასალურ კურსზე. ეს არის რაც მიუთითებს გიორგი გახარიას და ჩვენი გუნდის რეალურ მიზნებზე. ხელმძღვანელობას ის მიქმნის, რომ არსებობენ ქვეყანაში ძალები, რომლებიც ასეთ თემებს ადვოკატირებენ და საზოგადოებას უნდათ რომ ასე დაანახონ ქვეყანაში მიმდინარე პროცესები. ეს ნამდვილად მიქმნის უხერხულობას და მათ ადგილას რო ვიყო ასეთ რამეს არ ვიკადრებდი და საკუთარ დოიჩევილეს რომ გახარია არის მოსკოვის დარწმუნებული ვარ რომ ამ გზავნილის გაგზავნას მსოფლიოსთვის ცდილობს ძალიან ბევრი, ისინი ვინც პოლიტიკურ კონკურენციაში ვერ შემოდიან და ნორმალური პოლიტიკური კონკურენცია არ შეუძლიათ. რა იცვლება ხალხისთვის? ქართულმა ოცნებამ ეკონომიკური და პოლიტიკური კრიზისის გამო სამთავრობო ცვლილებები განახორციელა, თუმცა არჩევნებამდე 1 წლით ადრე შეცვალა პრემიერი და მხოლოდ ძალოვანი კაბინეტი. ეკონომიკური გუნდი ეკონომიკური პრობლემების წინაშე კვლავ უცვლელია. გიორგი გახარია მოსკოვის თუ დასავლეთის კაცი. სავარაუდოდ ამას მისი მმართველობით გავიგებთ. მან პრემიერ-მინისტრის როლი დღეს მოირგო და პირველივე დღეს დასავლელ პარტნიორებთან შეხვედრა გააცდინა. პრემიერ-მინისტრობამდე კი პოლიტიკურ ოპონენტებს განადგურებით დაემუქრა. კონფერენციაზე, რომელიც პრემიერ-მინისტრმა გამტოვა, ერთ-ერთი მთავარი თემა მედია გარემო იყო. სწორედ კრიტიკული ტელევიზიების ირგვლივ მიმდინარე პროცესებზე მსჯელობისას გაისმა პირველად ივანიშვილის მიმართ სანქციების ინიციატივა. როგორც დახურული შეხვედრის მონაწილეები ამბობენ, დასავლელმა პარტნიორებმა ეს შესაძლებლობა არ გამორიცხეს. სანქცია როგორც ოლიგარქისთვის ყველაზე გასაგები გზავნილი, როგორც აბსოლუტური ძალაუფლების შეზღუდვის მექანიზმი. ოპოზიცია და მედია ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ივანიშვილის 7 წლიანი მმართველობის შემდეგ დასავლელი პარტნიორები შესაძლოა ამ გადაწყვეტილებამდეც მივიდნენ. უმრავლესობაში კი ამ შესაძლებლობაზე მხოლოდ ეცინებათ. დემოკრატიის უკუსვა ქვეყანაში და თავისუფალი მედიის შეზღუდვა. გახდება თუ არა ეს მიზეზები ივანიშვილისთვის სანქციების დაკისრების საფუძველი. ტელეკომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ივანიშვილის აბსოლუტური ძალაუფლების წინააღმდეგ ბერკეტის არარსებობის გამო დასავლელი პარტნიორები ყველაზე ეფექტურ ხერხს, სწორედ სანქციებს განიხილავენ. გადაკვეთა თუ არა ბიძინა ივანიშვილმა წითელი ხაზები. სანქციების მიზეზებად სწორედ საგამოძიებო უწყებებისა და სასამართლო ხელისუფლების დამორჩილება და მათი კრიტიკული მედიის წინააღმდეგ გამოყენება სახელდება. ქვეყანაში არის უმძიმესი ვითარება, ჩვენ არ ვკარგავთ დემოკრატიის ბოლო ნიშნებს, ჩვენ ვკარგავთ ქვეყანას, იდევნება ყველა დასავლური მედია, რომელიც არსებობს და რომელიც იხსნება. ამის მთავარი წამალი, ასე ვთქვათ, არის დასავლეთის მეტი ჩართულობა და უფრო მკაფიო და ხისტი ჩართულობა. კრიტიკული მედიის შეეშინა და ხურავს, მაგრამ მას მთავარი რისიც უნდა ეშინოს ეს არის დასავლეთი. და დღეს უკვე იყო უცხოელებისგან საუბარი, მათ შორის სანქციებზე ივანიშვილის წინააღმდეგ, როგორც ყველაზე ეფექტურ ხერხს. საერთაშორისო პარტნიორებში უკვე არის ეს იდეა, რომ ივანიშვილმა ძალიან ბევრი წითელი ხაზი გადაკვეთა. ამაზე სულ უფრო და უფრო მეტი ექსპერტი და ანალიტიკოსი საუბრობს. კიდია უკვე ეს იდეა ჰაერში, რომ შესაძლოა კარგი იდეა იყოს, რომ ის გარკვეული სანქციების ქვეშ აღმოჩნდეს, ვინაიდან მის წინააღმდეგ ქვეყნის ბერკეტი უბრალოდ აღარ არსებობს. მან ყველაფერი დაიქვემდებარა პროკურატურიდან დაწყებული სასამართლოთი დამთავრებული. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს 1 წელი ჩვენ გქონდეს დამოუკიდებელ მედიას და რაღაც დემოკრატიის კუნძულებს ჯერ კიდევ შემორჩენილ გქონდეს საერთაშორისო პარტნიორების ხარდაჭერა.
ოპოზიციაში ბიძინა ივანიშვილის ძალაუფლების შესუსტების ერთადერთ გზად სანქციების დაწესებას მიიჩნევენ და საერთაშორისო საზოგადოებისგან მკაცრ რეაგირებას ელოდებიან. ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ კრიტიკულ მედიაზე შეტევების ფონზე სულ უფრო იზრდება დასავლელი პარტნიორების ზეწოლის საჭიროება, დემოკრატიის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები და უკუსვლა. ოპოზიცია ფიქრობს, რომ ეს მიზეზები ოლიგარქის დასასჯელად საკმარისია. დასაკვირველია, ზეწოლა დასავლეთის მხრიდან ბიძინა ივანიშვილზე არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი. ესეთი ინსტრუმენტები და ესეთი ზეწოლა გამოყენებული იყო ძალიან ბევრი ოლიგარქის მიერ რეგიონში. მე არ გამოვრიცხავ, რომ ძალიან მალე დადგეს ზუსტად სანქციების საკითხი ბიძინა ივანიშვილის ქონებაზე. იქნება პირველ რიგში იმის წინააღმდეგი, რომ ეს არის რეალურად თავისუფალი მედიის და ზოგადად დემოკრატიის წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯები, რომელსაც ატარებს დღეს ქართული ოცნება. არის მცდელობა ხელისუფლების მხრიდან, რომ ერთხმაში ისაუბროს ყველა მედია საშუალება. საერთაშორისო პარტნიორების მთავარი ინტერესი, რომ ჩვენთან იყოს დემოკრატია, და ამასთან არის კავშირში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი პარტნიორები ხელისუფლებასთან საკმაოდ აქტიურად დააფიქსირებენ თავიანთ როგორც წუხილს, ისე რეკომენდაციას, რომ ხელისუფლებამ უნდა შეწყვიტოს მედიის დევნა. თავარი არის არა ის სანქციები იქნება ივანიშვილს დაწესებული თუ არა, არამედ ის რამდენად მზად არის საერთაშორისო თანამეგობრობა გვერდში წინ, უკან, ზურგში დაუდგეს ქართულ მედიას. ბიძინა ივანიშვილს დასჯიან თუ არა, სიმართლე რო გითხრათ, დიდად აღარ მაღელვებს, იმიტომ რომ მე მინდა რომ მქონდეს თავები. რომც მოხდეს ვინმე სანქცირება, ეს არ უშველის მედია გარემოს, ხო თავისთავად. გაფუჭებულზე რეაგირება როგორც წესი ვიღაცისთვის კი არის მძიმე და დამაზარალებელი, მაგრამ იმ გაფუჭებულ საქმეს ვეღარ ასწორებს ხოლმე. მე მინდა რომ საქმე აღარ გაფუჭდეს. სასაცილო, აბსურდული და არასერიოზული ასეთია ხელისუფლების პასუხი ივანიშვილისთვის სანქციების პერსპექტივაზე. მართველ გუნდში ფიქრობენ, რომ მედია პლურალიზმის მთავარი გარანტია ქვეყანაში სწორედ ქართული ოცნებაა. ეს განცხადება სასაცილოა საერთოდ, იმიტომ რომ ჩვენ ვხვდებით უცხოელ პარტნიორებსთან, რაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი და რაზე არა, მარტო ნიკა გვარამიასგან არ ვიცით, ჩვენ თვითონაც ვიცით ამ შეხვედრებიდან. რაღაცა სანქციებზე საუბარი სრულიად სასაცილო, აბსურდული და არასერიოზული არის პირდაპირ გეტყვით. აუწყებლობას ვისაც როგორ ჩათვლის საჭირო და როგორ ჩათვლის საზოგადოების ინფორმირებას, ისე გააკეთებს. ამაში ხელი ბუნებრივია, არავის არ შეშლით. ეს საერთოდ ვერ ხედავ პრობლემას და ეს არის არასწორი მიდგომა და დამოკიდებულება. ჯერ ერთ მედიას არავინ არ ერჩის, სხვა მედია საშუალებებს არანაირი პრობლემა არ ემუქრებათ. ყოველ შემთხვევაში ჩვენი ხელისუფლების პირობებში. რუსული მეთოდები მედიის წინააღმდეგ. ექსპერტები ფიქრობენ, რომ ივანიშვილის ხელისუფლება არათუ დემოკრატიულად, არამედ პუტინის წესებით მოქმედებს, რის შესაჩერებლადაც მხოლოდ საერთაშორისო კრიტიკა საკმარისი არაა. დასავლელი პარტნიორებისგან სანქციების დაწესებას მედია ექსპერტებიც არ გამორიცხავენ და ფიქრობენ, რომ თუ ივანიშვილის წინააღმდეგ საერთაშორისო საზოგადოება მკაცრი არ იქნება, მომავალში მისი ძალაუფლების შესუსტება შეუძლებელი გახდება. ყველაზე მძიმე წელიწადი გველოდება წინ და ეს იქნება პირველ რიგში მედიასთან მიმართებაში. ხომ იყოს გამოყენებული ნებისმიერი საშუალება იმისათვის, რომ ხელისუფლება, რომელმაც უკვე აი ასეთი ტიპის მოქმედებები დაიწყო, ის იყოს რაღაცნაირად აღკვეთილი, იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე ეს უკვე იქნება შეუძლებელი. ესაჭიროება მთელი საერთაშორისო ორგანიზაციების ნებისმიერ წარმომადგენლების ყველაზე ესეთი აქტიური ჩართულობა და ყველაზე კრიტიკული დამოკიდებულება მათ მიმართ, რაც კი შესაძლებელია იქნება ეს სანქციები, იყენებს იგივე რუსულ მეთოდებს, რომელიც აპრობირებულია არადემოკრატიულ სამყაროში. თუ არ შენარჩუნდება პლურალიზმი, ეს ცხადია აისახება წინასაარჩევნო გარემოზე და შესაბამისად იქნება საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებები, როდესაც ხელისუფლება გადადის ძალაუფლების შენარჩუნების ეტაპზე, ის მიმართავს ყველა რადიკალურ ფორმას იმისთვის, რომ შეავიწროოს ის თავისუფალი სივრცე, რომელსაც თავად ვერ აკონტროლებს. საერთაშორისო დონეზე ივანიშვილისადმი კრიტიკული განცხადებები არაერთხელ გაკეთებულა და მისი სახელი არაფორმალური მმართველის რანგშიც უხსენებიათ. თუმცა მაინც უცნობია იქნება თუ არა სანქციები ბიძინა ივანიშვილის ძალაუფლების შეჩერების ბოლო გზა და გადადგამენ თუ არა ამ ნაბიჯს დასავლელი პარტნიორები.
იქ სადაც ხელისუფლება მხოლოდ მედია პლურალიზმს ხედავს, უფლებადამცველები მედიის კონტროლის მცდელობას ხედავენ. საერთაშორისო კონფერენციაზე დღეს ამ თემაზე ღია და დახურულ შეხვედრებზე იმსჯელეს. დასავლელი პარტნიორები შეხვდნენ ტელეკომპანია პირველის წარმომადგენლებსაც. არხის მფლობელის მამის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა, კიბერშეტევა, უსამართლო სანქციები, საით მიდის მოვლენათა ლოგიკური ჯაჭვი კრიტიკულ არხთან მიმართებაში. ამ კითხვაზე პასუხისგაცემა დღეს უმრავლესობას კიდევ ერთხელ მოუხდა. არასამთავრობო სექტორი ღიად საუბრობს დემოკრატიის უკუსლვაზე, დასავლელმა პარტნიორებმა კი ქართულ ოცნებას შეახსენეს, რამდენად მნიშვნელოვანია არაკონტროლირებადი მედია, განსაკუთრებით არჩევნების წინ. ტელეკომპანია პირველი თავისუფალი და კრიტიკული მედია სერიოზული გამოწვევების წინაშე. უცხოელი პარტნიორები დღეს სხვადასხვა ტელეკომპანიის დამფუძნებლებს და ჟურნალისტებს შეხვდნენ. შეხვედრაზე მკაფიოდ დაფიქსირდა მოსაზრება, რომ ხელისუფლებას ტევ პირველის სარედაქციო პოლიტიკა ნერვებს უშლის და დისკომფორტს უქმნის. სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება ტევ პირველის დამფუძნებლის მამის მიმართ, კიბერშეტევა და 23,000 ლარიანი უსამართლო სანქცია. ეს ფაქტები არასამთავრობო ორგანიზაციების თქმით საერთაშორისო პარტნიორებს კიდევ უფრო უმყარებს, ეჭვებს, რომ კრიტიკული მედია საფრთხეშია და ამ საფრთხის მთავარი ავტორი ქართული ოცნების ხელისუფლებაა. საუბარი იყო ტევ პირველზე, რომლის პატრონეზე უკვე აშკარას ეწოლა და მასზე ეწოლა თან ოჯახის წევრის გავლით, რაც ძალიან შემაშფოთებელი და აღმაშფოთებელიც არის. ხელისუფლება იწყებს მზადებას 2020-ის არჩევნებისთვის. როგორც ჩანს, ამ არჩევნებისთვის მათ მიაჩნიათ, რომ მაქსიმალურად უნდა იყოს შევიწროებული ან გამქრალი კრიტიკული მედია და ამიტომაც ეს ბრძოლა დაწყებულია, უბრალოდ დაწყებული იქნა ჯერ რუსთავის წინააღმდეგ, შემდეგ თქვენი ტელევიზიის წინააღმდეგ და მართალი გითხრათ არ ვიცით ვის მიადგებიან. ტევ პირველის გარშემო განვითარებული მოვლენების შესახებ უცხოელ პარტნიორებთან დეტალურად ისაუბრა ვახტანგ წერეთელმა, რომელმაც 8 აგვისტოს პირდაპირ თქვა, რომ მამის მიმართ სისხლის სამართლებრივი საქმის აღზრდით ხელისუფლებას მასზე მანიპულირება სურს. შეხვედრაზე ტელეკომპანია პირველმა საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან მხარდაჭერა კიდევ ერთხელ მიიღო. დახურულ შეხვედრაზე ითქვა, რომ ისეთ მედია საშუალებას, როგორც ტელეკომპანია პირველია, საფრთხე არ უნდა დაემუქროს. საერთაშორისო პარტნიორები ისმენენ ამ მომენტისთვის და პრინციპში ამ ფორუმზე მათ რაც თვითკრიტიკული პოზიციონირება ჰქონდათ, როდესაც თქვეს, რომ მეტი ჩართულობა საჭირო დასავლეთის მხრიდან და განსაკუთრებით საქართველოს პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან გვაქვს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საკუთარი თავისი იმედი. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ტევ პირველთან დაკავშირებით, მაგალითად, ჩვენი ბრძოლის ველი რაღაც ამ ციურცეშია, ხომ? მაგრამ პროცესში თუ დარჩები მარტო, ბუნებრივია, იქნები უფრო ადვილად მოსარევი იმ ტიპის, ვთქვათ, გავლენების მქონე ფინანსური განსაკუთრებით ხელისუფლებისგან, როგორც ჩვენ გვყავს. ამ შეხვედრის პარალელურად 17 არასამთავრობო ორგანიზაციამ დღეს საერთაშორისო თანამეგობრობას მიმართვა გაუგზავნა. ორგვარდიან დოკუმენტში ტევ პირველი რამდენჯერმეა ნახსენები. ხელმომწერი ორგანიზაციების თქმით, ტელეკომპანია პირველის მფლობელის ოჯახის წევრისთვის ბრალის წაყენება იმაზე მიანიშნებს, რომ მთავრობა შესაძლოა ზეწოლის მოხდენას ცდილობს ხელისუფლებისადმი კრიტიკული სარედაქციო პოლიტიკის მქონე მედიის წარმომადგენლებსა და ორგანიზაციებზე. შევიწროებული ან გამქრალი მესამე სექტორის თქმით, ხელისუფლება სწორედ ასეთი ტევ პირველის სურს, რომელსაც ვერ მიიღებს. დღეს ჩვენ ცალსახად ვხედავთ სახელმწიფოს მიტაცების ნიშნებს, მიმდინარეობს გამოძიება ტევ პირველის დამფუძნებლის ოჯახის წევრთან მიმართებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მათ იცოდნენ, იმიტომ რომ იმის გათვალისწინებით, რომ 2020-ში ჩვენ გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი საპარლამენტო არჩევნები, მნიშვნელოვანია, რომ იყოს ასევე თავისუფალი მედია გარემო. მედიის გარეშე შეუძლებელია ვისაუბროთ დემოკრატიულ არჩევნებზე, ამიტომ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი პარტნიორები შესაბამის რეაგირებას გააკეთებენ ამ ყველაფერზე. როდესაც ხდება ყველაფრის კონცენტრირება ერთ ხელში, ეს ქმნის სახელმწიფოს მიტაცების დიდ რისკებს, არაფორმალური მმართველობა ადრეც იყო პრობლემა და ვთქვათ შევიწროვება იმ თავისუფალი სივრცეების, საიდანაც ჩვენ გვესმის თავისუფალი სიტყვა და რომელიც არის ხელისუფლების კონტროლს მიღმა. როდესაც ორი სისხლის სამართლებრივი პროცესი არის ინიცირებული ყველაზე კრიტიკული მედიების წინააღმდეგ, ეს არის საგანგაშო. სახელმწიფოს მიტაცების მცდელობა ასიაფასებენ არასამთავრობო ორგანიზაციები ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას. თუმცა მსგავს შეფასებას არასერიოზულს და სასაცილოს უწოდებენ ქართულ ოცნებაში. საგარეო საქმეთა მინისტრი დღეს ყველას არწმუნებდა, რომ ამ ხელისუფლების მთავარი მონოპოლარი მედია თავისუფლებაა და ისინი ტელევიზიების სარედაქციო პოლიტიკით დაინტერესებულები არ არიან.
არ ვიზიარებ იმას, რომელიც არის გამოხატული ამ არასამთავრობოების პოზიციაში, რადგანაც მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა ერთხმად აღიარებს იმ რეფორმებს, თუნდაც მედია პლურალიზმის თვალსაზრისით, კორუფციასთან ბრძოლის კუთხით. საქართველოს აღიარებულია როგორც ლიდერი და ეს არის ასახული იმ საერთაშორისო რეიტინგებში, სადაც საქართველოს ბევრად უფრო წინ არის ვიდრე ვთქვათ ზოგიერთ შემთხვევაში ევროკავშირის წევრი ქვეყანა. როგორ შეიძლება მედია პლურალისტში დაადანაშაულო, არაპლურალისტში დაადანაშაულო საქართველოს, როდესაც ყველას აგერდგეხართ უყველა და არავის არ ეზღუდება არანაირი მედია მაუწყებლობა საქართველოში. კარგად გვახსოვს ის დრო, როდესაც საქართველოში სატელიტურ თებშებს აყადაღებდნენ და იყო მედია, რომელიც იყო აბსოლუტურად სრულად კონტროლირებადი ხელისუფლების მხრიდან და კარგი იქნებოდა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს მაშინაც გაეკეთებინათ განცხადება, როდესაც სრულად იყო ეს ყველაფერი მონოპოლიზირებული სახელმწიფოს მხრიდან. მედია პლურალიზმი ერთ-ერთი ძირითადი პრინციპი და ფუნდამენტია იმ ღირებულებებისა, რაც საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს აკავშირებს. ასეთი იყო დღეს მთავარი გზავნილი საქართველოს მჭიდრო პარტნიორის მხრიდან. ფილიპ რიკერი, რომელიც მაიკ პომპეოს მოადგილე აცხადებს, რომ ქვეყანას საარჩევნო წელს უახლოვდება, ამ პროცესში კი თავისუფალი მედია მნიშვნელოვანია. მხარს ვუჭერთ როგორც საქართველოში, ასევე ნებისმიერ ქვეყანაში ისეთ პოლიტიკურ გარემოს, რომელიც ღიაა პლურალიზმისთვის. მედია პლურალიზმი არის ერთ-ერთი ძირითადი პრინციპი და ფუნდამენტი იმ ღირებულებებისა, რაც საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს აკავშირებს. მნიშვნელოვანია ნებისმიერი პოლიტიკა განხორციელდეს იმ პასუხისმგებლობით, რომ ამგვარი პირობები იქნას შექმნილი ქვეყანაში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც უკვე ახლოვდება საარჩევნო წელი. დამოუკიდებელ ტელევიზიაზე შეტევა, რომ დემოკრატიის გზიდან გადახვევას ნიშნავს, ამის შესახებ დღეს უცხოელი პარტნიორებიც საუბრობდნენ. დიპლომატები ქართული ოცნების მთავრობას მმართველობიდან 7 წლის თავზე ისევ ახსენებენ, რომ კრიტიკული მედია დემოკრატიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ვფიქრობ, საერთო ჯამში ცუდი ვითარება გვაქვს, როდესაც საქმე ეხება მაუწყებლების კონტროლს, ეს არის პირველი ნაბიჯი დიდი სირთულეებისკენ, რასაც მედია პლურალიზმის გარემოს შეცვლა ჰქვია. მსგავსი ფაქტები მოხდა რუსეთში, უნგრეთში და სხვა ქვეყნებში. ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, რადგან არსებობს სერიოზული საფრთხე ამ დროს დემოკრატიის გზიდან გადახვევის. არ მსურს კონკრეტულ საქმეებს შევეხოთ, თუმცა საჭიროა ვითარებას მთლიანობაში შევხედოთ და დავინახოთ რა პრობლემასთან გვაქვს საქმე. ნებისმიერ ქვეყანაში გვჭირდება დამოუკიდებელი მედია. ვიმედოვნებ, რომ მედიაზე ზეწოლა შეწყდება და ჟურნალისტებს თავიანთი საქმის გაკეთების შესაძლებლობა ექნებათ. მედიაზე ზეწოლა არ უნდა იყოს პოლიტიკურად მოტივირებული პროცესი. წინა ხელისუფლებამ დიდი შეცდომა დაუშვა, როდესაც 2007 წელს იმედში შეიჭრნენ. მაშინ საქართველოში მკაფიო მესიჯების გასაჟღერებლად გამომიშვეს. ვიმედოვნებ, რომ ამჟამინდელი ხელისუფლება იგივე შეცდომებს არ დაუშვებს. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება. სწორედ ამიტომ უცხოელი პარტნიორები კიდევ ერთხელ მიანიშნებენ, რომ ამ ვითარებაში მედია პლურალიზმს დიდი როლი ენიჭება. ხელისუფლებამ კი კრიტიკული მედიის წინააღმდეგ ბრძოლა უნდა შეწყვიტოს. ტელეკომპანია პირველის სარედაქციო პოლიტიკის შეცვლის სურვილს ახალი პრემიერ-მინისტრის ძველი სკანდალიც უკავშირდება. ითხოვდა თუ არა გიორგი გახარია ტელეკომპანია პირველის სახელისუფლო ტრენდზე გადასვლას, ამას ექსპერტიზა არკვევს, რომლის პირველი ნაწილიც დასრულებულია. მამუკა ხაზარაძის თქმით, სკანდალური წერილის ანაბეჭდების ნაწილში ეს დასკვნა უკვე არსებობს, თუმცა მიღებული შედეგი საქართველოში არსებულ ბაზას უნდა შეატარონ. ამისთვის კი პროკურატურის ნება და გამოძიებაა საჭირო, რომელიც საბრალდებო უწყებას ერთხელ უკვე არ აღმოაჩნდა. დადასტურებულ წერილი მისგან მივიღეთ. მამუკა ხაზარაძე კიდევ ერთხელ და დადასტურებით გვეუბნება, რომ სამფუნქტიანი სკანდალური წერილის ავტორი გიორგი გახარია. უფრო მეტიც, TBC ბანკის დამფუძნებლის განცხადებით ექსპერტიზის ერთი ნაწილი, რომელიც ანაბეჭდებს ეხება, უკვე დასრულებულია. თუმცა იმისთვის, რომ სამართლებრივი მოქმედებები გაგრძელდეს, საჭიროა პროკურატურამ ერთხელ უკვე დაწყებული და შეწყვეტილი საქმის გამოძიება თავიდან დაიწყოს. ანაბეჭდების გარდა, სავარაუდოდ გიორგი გახარიას ავტორობით წერილს ლინგვისტიკური ექსპერტიზად ჩაუტარდება, რომლის შემდეგაც უკვე დაზუსტებით გაეცემა კითხვას პასუხი, არის თუ არა მუქარის შემცველი წერილის ავტორი პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. რაც შეეხება ექსპერტიზას, პირველი ნაწილი ანაბეჭდების დამთავრდა. ჩვენი კანონმდებლობით ანაბეჭდები უნდა მოხდეს, შედარება უნდა მოხდეს ჩვენ ბაზასთან, ანუ ამისათვის საჭიროა რომ დაიწყოს საქმე, ანუ აღიძრას საქმე, რომელიც სამწუხაროდ გაურკვეველი მიზეზების გამო თებერვალში არ აღძრა პროკურატურა.
იმის დასანახად, რომ ამ წერილის შინაარსი მახინჯ სისტემურ მმართველობაზე მიუთითებს ექსპერტიზას საჭირო არ არის. ასეთია მამუკა ხაზარაძის პოზიცია, რომელმაც დღეს პირველის ეთერში პირველად და ღიად თქვა, რომ ის ერთი ადამიანი, ანუ ბიძინა ივანიშვილი, როდესაც პირად ექიმს, პირად იურის და პირადი დაცვის უფროს ნიშნავს მინისტრებად, სწორედ ეს არის მახინჯი მმართველობა. მახინჯია მმართველობა, როცა ერთი ადამიანი, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი, ნიშნავს თავის პირად ადვოკატს პროკურორად და ეს უკვე პრაქტიკაა მის პირად ექიმს ჯანმრთელობის მინისტრად და დაცვის უფროს შინაგან საქმეთა მინისტრად. ეს არის მონოპოლიზირება ინსტიტუტების და აბსოლუტურად არაფერი კავშირში ეს დემოკრატიულ განვითარებული ქვეყნების მშენებლობასთან არ აქვს. შესაბამისად, ეს თუ ესე გაგრძელდა ჩვენ ქვეყანას მომავალი არ აქვს, მთელი პასუხისმგებლობით ლაპარაკობს. სანამ არ აღდგება ინსტიტუციონალური მშენებლობა ქვეყანაში, ქვეყანას ვერაფერი ვერ გამოასწორებს, ვერც ადგილების შეცვლა, იმიტომ რომ იგივე მთავრობა რამე შეიცვალა. ეს არის პრაქტიკულად სახელმწიფოს მითვისება, ეს არის სახელმწიფოს state capture ქვია ამას ინგლისურად. ივანიშვილის მმართველობა რომ მახინჯია და სკანდალური წერილის ავტორი გიორგი გახარია ამაში ოპოზიციას ეჭვი არ ეპარება. რადგან ფიქრობენ, რომ გიორგი გახარია ჯერ კიდევ ბიზნეს ომბუდსმენების დროს იღებდა საკუთარ თავზე ბიზნესისა და ბიძინა ივანიშვილს შორის შუამავლის ფუნქციას, რაც მის კომპეტენციაში არ შედიოდა. ოპოზიციის თქმით, სწორედ გიორგი გახარია TBC ბანკის დამფუძნებლების წინააღმდეგ დაწყებული რეპრესიების ავტორი. საზოგადოებას ეჭვი არ ეპარებოდა, რომ ეს წერილი იყო რეალურად გიორგი გახარიას მიერ დაწერილი, ხელმოწერილი და ინიცირებული ბიძინა ივანიშვილის დავალებით. ეს ადამიანი, რომელმაც წამოიწყო მასობრივი რეპრესიები ზუსტად TBC-ის ბანკის მეპატრონის და მფლობელის მიმართ, ზუსტად ბიძინა ივანიშვილის ინტერესების გამო, ეს არის ანაკლია და რაც პირველია Pirveli. ეჭვიც არ მეპარება, ბუნებრივია უნდა დაველოდოთ ექსპერტიზას, რომ გახარია იყო ჩართული ამ TBC-ის საქმეში, იმიტომ რომ გახარია ჯერ კიდევ ბიზნეს ომბუდსმენობის პერიოდიდან მსგავს საკითხებში, ესე ვთქვათ, შუამავლობდა, მაშინაც როდესაც შუამავლობა არ იყო მისი საქმე, ომბუდსმენის საქმე არის კანონდარღვევის ადვოკატირება იმის სუბიექტის, ვისაც ჩაგრავენ. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ის თეზისი, რომლითაც მოვიდა ქართული ოცნება თავის დროზე, რომ ეხმა ბიზნესი თავისუფლად სუნთქავს, ეს თავისუფლად სუნთქვა გადაიქცა სუნთქვათ ჟანგბადის გარეშე. ეს გამოძიების საქმეა დავალოდოთ ექსპერტიზის შედეგს. ასეთი მოკლე იყო დღეს ქართული ოცნების პასუხი მამუკა ხაზარაძის მწვავე განცხადებებზე. რაც შეეხება ბატონ ხაზარაძეს და მის დავას, ამასთან დაკავშირებით მე პოლიტიკურ კომენტარს არ გავაკეთებ, ვინაიდან ეს არის გამოძიების საქმე, მართლმსაჯულების ინსტიტუტების საქმე და მოდით მივცეთ საშუალება მართლმსაჯულების სისტემას, რომ ამასთან დაკავშირებით შესაბამისი გადაწყვეტილები მიიღოს. რაც თავარია, როგორც ჩვენ სახელმწიფოს, ასევე მის ინტერესებში, მათ ინტერესებში შედის ის, რომ ეს საქმე დროულად ამოიწუროს და კითხვები, რომელიც ამ საქმის დაკავშირებით არსებობს, იყოს პასუხგაცემული. ველოდებით წერილის ექსპერტიზის შედეგებს და ვნახოთ, როგორ იქნება ექსპერტიზის შედეგები. მეტი ამ საქმესთან დაკავშირებით მე გამიჭირდება, რომ თუ ეს ბრალდება არ დამტკიცდება ის და აზიანებს ქართულ მართლმსაჯულებას, ასეთია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოფილი მაღალჩინოსნის მეთიუ ბრაიზეს პოზიცია TBC ბანკის დამფუძნებლების საქმესთან დაკავშირებით. ჩემთვის 12-15 მილიონი ასტრონომიული თანხაა, მაგრამ TBC-ისთვის ეს არაფერია. არ ვიცი ამ საქმის დეტალები, მაგრამ ვიცი, რომ საქმე ეხება ფულის გათეთრებას. ნახოთ რა მტკიცებულებები ექნება სასამართლოს. თუ არ დამტკიცდება ეს ბრალდება, ეს საოცრად დააზიანებს საქართველოს მართლმსაჯულების სისტემას. ბიზნესმენი ფადი ასლიკი ფიქრობს, რომ მამუკა ხაზარაძეს პირადად ბიძინა ივანიშვილი ებრძვის, რომლის მიზანი ხაზარაძის პოლიტიკურად განეიტრალება და ანაკლიის სპორტის არაშენებაა. ბიძინა ივანიშვილს უნდა ხაზარაძის როგორც პოლიტიკური ოპონენტის ჩამოშორება. ის ამისთვის იყენებს პროკურატურას და ცდილობს ყველანაირად შეავიწროვოს ხაზარაძე და მოახდინოს მისი დისკრედიტაცია. სამწუხაროდ ამ მეთოდებით ქვეყნის საშენება შეუძლებელია. რასულს ბიძინა ივანიშვილს ამ შეკითხვას პასუხს სავარაუდოდ იმ სკანდალური წერილის ექსპერტიზის შედეგიც გასცემს, რომელიც ცნობილი უახლოეს მომავალში იქნება. სწორედ ექსპერტიზის შედეგი გვეტყვის, უნდოდა თუ არა გიორგი გახარიას Pirvelis იმედის ტრენდზე გადასვლა, ხაზარაძის დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობასთან და არტარიას ობიექტურობის ხარისხის გაზრდა. დღეს მამუკა ხაზარაძემ გაანმარტა, რომ ამ სამი პუნქტიდან მას არც ერთი არ შეუსრულებია და საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ მის მიერ გაკეთებული განცხადება ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ არა მუქარა, არამედ ნება სურვილი იყო. მე არ ვთვლი, რომ ეს პუნქტი შევასრულეთ, თუ წაიგითხავთ ჩემ განცხადებას, მე შევაფასე
ასე თქვათ, უბრალოდ როგორც მოქალაქემად ჩავთვალე, რომ რაღაც განცხადება უნდა გამეკეთებინა, მაგრამ მე არ მithქვამს, რომ მე აღწერე იქ ნაციონალური მოძრაობის დროს პრობლემები, რომელიც ჩემ ჯგუფს ჰქონდა, საკმაოდ სერიოზული და აღვნიშნე ის უსამართლობა და სასამართლოს არარსებობა, ასე თქვათ, ნორმალური სასამართლოს არარსებობა, რომელიც ამ ხელისუფლების დროსაც გადმოყვა იმ ხელისუფლებიდან გადმოყვა ამ ხელისუფლებიდან. ამიტომ მე არ მგონია, რომ რაღაცა კონკრეტულად ვიღაცის დავალება შევასრულე და თუ წაიკითხავთ კიდევ ერთხელ ჩემ განცხადებას ეს ესეა, უბრალოდ მაშინ ისე იყო დაძაბული სიტუაცია, რომ მე ვთქვი, რომ რევანშის დრო არ არის. რატომ ემუქრებოდა ministri ბიზნესმენს ექსპერტიზის დასწრეს გასაჯაროების შემდეგ ამ კითხვებზე პასუხის გაცემა უკვე ყოფილ შინაგან საქმეთა და ახლა გაპრემიერებულ გიორგი გახარიას მოუწევს. 100 მილიონიანი დღგ-ის სკანდალი და 90-იანი წლების მსგავსი კორუფციული სქემა მთავრობაში. ოპოზიცია და ექსპერტები იმპორტიორების მიერ გადასახადებისგან თავის არიდებაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ საქმე ელიტურ კორუფციასთან გვაქვს. დეპუტატები განმარტავენ იმასაც, რომ მსგავს სქემებში მონაწილე ადამიანები ბიუჯეტს მილიონობით ზარალს აყენებენ, თუმცა საპროცესო გარიგება მათთვის გაცილებით იაფიჩდება. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ მსგავსი სქემა მთავრობის წარმომადგენლების გარეშე ვერ შეიქმნება და ვერ იმუშავებს. ლიკა ჯანყარაშვილისგან შევიტყობთ მეტს, ლიკა, როგორია მექანიზმი, როგორ ქრება ფული ბიუჯეტიდან? დიახ, როგორც უკვე აღნიშნეთ, საუბარი არის იმპორტიორების მიერ ბიუჯეტიდან დაახლოებით 100 მილიონის გადასახადის გადაუხდელობაზე. სწორედ ამავე ოდენობის ზარალი მიადგა საქართველოს ბიუჯეტს. სქემა კი სავარაუდოდ არის. შემდეგი იქნება ვირტუალური, არარსებული, ეგრეთ წოდებული დღგ-ის დოკუმენტაცია და შემდეგ ასევე შერჩევითად კონკრეტულ ბიზნესმენებს უბრუნდებათ ეს თანხები უკან. ამის შემდეგ უკვე მას შემდეგ რაც ეს საკითხები კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა და გამოძიებაც დაიწყო, უკვე ასევე კონკრეტულ ბიზნესმენებს გაუფორმდათ საპროცესო შეთანხმება, რომელშიც მათ ბევრად ნაკლები თანხა გადაიხადეს, ვიდრე მათ ბიუჯეტიდან სარგებელი მიიღეს. ასევე გეტყვით იმას, რომ 38 ბიზნესმენია საქმეზე დაკავებული ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, თუმცა მაღალჩინოსანი არ არის დაკავებულებიდან არც ერთი. ფინანსთა სამინისტრო განმარტავს, რომ გამოძიება გრძელდება და შესაძლოა მათი პასუხისმგებლობის საკითხიც დადგას, თუმცა ორი თვეა ამ მიმართულებით უკვე შედეგი არ არის. სწორედ ამიტომ პოლიტიკურ სპექტრში ფიქრობენ, რომ ეს ყველაფერი არის ელიტურ კორუფციასთან კავშირში. ოპოზიციურ სპექტრში საუბრობენ იმაზე, რომ ეს ყველაფერი ვერ განხორციელდებოდა მაღალი თანამდებობის პირების გარეშე, რადგან ამ ტიპის სქემები სწორედ საჭიროებს მაღალჩინოსნების ჩართულობას საქმეში. ასევე ოპოზიციაში მიანიშნებენ იმაზე, რომ საქმე გვაქვს უკვე 90-იანების სქემებთან, სწორედ ისინი ამბობენ, რომ ქვეყანას აქვს უკუსლა და წინსვლა მიმართულებით არ არსებობს. ასევე დღეს ერთ-ერთმა დეპუტატმა ლევან კობერიძემ ჩვენთან საუბარში გაიხსენა, რომ მან მიმართა ფინანსთა მინისტრს კითხვით, თუ როდის იწყება ეს სქემა, რომელი ფინანსთა მინისტრის დროს, როდის იღებს ის ამ დონის მასშტაბებს, რომ 100 მილიონი ქრება ქვეყნის ბიუჯეტიდან, თუმცა ლევან კობერიძეს ამ კითხვაზე პასუხად მიუვიდა მხოლოდ ის, რომ ეს ინფორმაცია არის კონფიდენციალური, შესაბამისად ჩვენთვისაც უცნობი რჩება რეალურად თუ სად არის ამ სქემის სათავე და ვინ არიან ამ სქემასთან დაკავშირებული პირები, თუმცა ბრალდებები უკვე მეორე დღეა ისმის სწორედ ხელისუფლების მიმართ და აუცილებელია, როგორც ოპოზიციონერები ამბობენ, რომ გამოძიება პირველ რიგში დადგეს მაღალჩინოსნების კვალდაკვალ და მათი პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. დღგ-ის აქტივის ნაწილში შექმნას უკავშირდება ადასტურებს სწორედ ელიტარული ნიშნების გამოჩენას. ბიზნეს სუბიექტებზე სანამ მიუდგებით და სანამ მათ დაპატიმრებას დავიწყებთ, პირველ რიგში ეს სქემა ეხება მაღალჩინოსნებს საფინანსო სექტორში და ფინანსთა მინისტრს სადეპუტატო შეკითხვა გაუგზავნე და ვკითხე, რომ განემარტა მას თუ ეს სქემა როდიდან იღებს სათავეს და როდის მიაღწია განსაკუთრებით ესეთ მასშტაბებს. რასთან დაკავშირებითაც მისგან მივიღე პასუხი, რომ ეს თითქოსაც კონფიდენციალური ინფორმაცია, რეალურად ელიტარული კორუფცია უკვე და ამის ნიშნები არსებობს და თუ ისინი ამ ნაბიჯებს არ გადადგამენ, მე შესაბამისად მაშინ უკვე მას მიმართ და გახარიას მიმართ გაჩნდება უკვე მომავალში კითხვები. რეალურად არა მხოლოდ ოფიციალური პირები, არამედ არაოფიციალურ პირებს აქვთ გავლენა. ესეთი არის ჩემი მოსაზრება და თუ გამოძიება დროულად არ დასრულდება და შესაბამისი პირები დასჯილები არ იქნებიან, ეს სწორედ იქნება ამის დადასტურება. წარმოუდგენელი ძარცვა მოხდა, როდესაც აი ამ დღგ-ის მაქინაციებით რამდენიმე ასეული მილიონი გაიტანეს ბიუჯეტიდან. ეხლა ვიღაცები დაკავებული ყავდა, არ ამგონია რომ ისინი იყვნენ დამნაშავე, ან მხოლოდ ისინი იყვნენ დამნაშავე, ვინაიდან ასეთი სქემის დატრიალება შეუძლებელია ხელისუფლების ძალიან მაღალი ეშელონების
ხელშეწყობის გარეშე. ქვეყანა დაუბრუნდა შევარდნაძის ეპოქას. იძარცვება ბიუჯეტი. როდესაც ქვეყანაში რამოდენიმე ასეული მილიონი ყალბი დღეს საბუთი იქნება და ამით სარგებლობს ბიზნესი, ეს არ ხდება ხოლმე ქვედა დონეზე რა. ყოველთვის ამას სჭირდება გარკვეული შეთანხმებები და ეს არის რო იტყვიან იმ ორგანოებთან შეთანხმებული, სადაც ამ დღეს ჩათვლა ხდება. მე ეჭვება ხოლმე ზოგადად, რომ იმ პირებს, ვინც რეალურად ჩადის ამას, ეს ძალიან მაღალ დონეზე წყდება, ეს არ წყდება არც თქვათ მინისტრის მოადგილის დონეზე და დეპარტამენტის უფროსის დონეზე. ეს მე ვფიქრობ ისეთი ადამიანები არიან, რომლებიც ქვეყანას მართავენ პრაქტიკულად. ეს არის ის სქემები, რომელთაც 90-იან წლებში იყო საქართველოს დაკავებული და ეს უკან დაბრუნებაა. და არაცი ეს ვერ გახდებოდა შესაძლებელი სამთავრობო სტრუქტურებში და მთავრობაში ძალიან გავლენიანი მფარველების გარეშე. უნებრივია მთავრობა უნდა ეძებდეს პასუხისმგებელ პირებს სწორედ პირველ რიგში მთავრობაში, მაგრამ კორუფცია გახდა ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების მთავრობის მთავარი ხელწერა. ჩვენ უკვე ვართ 90-იან წლებში ის რომ ჯერჯერობით დენი და წყალი გვაქვს, ეს არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ არ მივექანებით იქითკენ 100 მილიონიანი გარღვევაც უკავშირდება გარკვეული გავლენიანი პირების მთავრობაში საკუთარ ჯიბეზე ზრუნვას. გახარია არიპოვის საკუთარ წევრებს შორის დამნაშავეს ეს ცხადზე უცხადესი. იმ ფონზე, როდესაც ოპოზიციაში ამბობენ, რომ ამ სქემაში შესაძლოა ჩართული იყვნენ არა მხოლოდ ოფიციალური თანამდებობის პირები, არამედ არაოფიციალური პირებიც, რომლებსაც გავლენა აქვთ დღემდე საქართველოში და თუ ეს საქმე არ იქნება გამოძიებული და გამოძიების შედეგები არ იქნება გამჭვირვალე, დადგება უკვე გახარიას პასუხისმგებლობაც, მართლ გუნდში იმეორებენ იმას, რომ ისინი კორუფციასთან ბრძოლას აგრძელებენ, უფრო კონკრეტულად ისინი განმარტავენ, რომ ეს იქნება უკომპრომისო ბრძოლა. ხოლო დაცმულ კითხვებზე რა პოზიცია აქვს მათ ამ საქმესთან დაკავშირებით 100 მილიონის გაქრობასთან ბიუჯეტიდან არჩილ თავაკვაძე პარლამენტის თავმჯდომარე პასუხობს, რომ ამ საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს და თუ საჭიროება დადგება, მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობაც გამოიკვეთება. კორუფციასთან ბრძოლა არის ნებისმიერ განვითარებულ სახელმწიფოში ერთ-ერთი მუდმივი ბრძოლა. შესაბამისად, მიღწევებით, რომელიც ჩვენ გვქონდა, ან რომელიც დღეს გვაქვს, არ უნდა დაკმაყოფილდეთ და არ უნდა ვიფიქროთ, რომ კორუფცია საბოლოოდ დამარცხებულია. მე გარწმუნებთ, რომ თითოეულ ფაქტზე, რომელიც კორუფციას უკავშირდებოდა და ცნობილი გახდა სახელმწიფოსთვის, იყო რეაგირება და კონკრეტული ადამიანების პასუხისმგებლობა დადგა. ამ ფაქტთან დაკავშირებითაც, რაზეც თქვენ მეუბნებით, დღეს თუ ბიუჯეტის შემოსავლებთან დაკავშირებით, აქაც გამოძიება გრძელდება. მე მინდა დაგარწმუნოთ მომავალშიც, რომ კორუფციასთან ჩვენ გვექნება უკომპრომისო ბრძოლა. კორუფცია როგორც ქართული ოცნების ხერხემალი, ასეთია ექსპერტების შეფასება. ფინანსისტები და ექსპერტები ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ რეალურად შესაძლოა ხელისუფლებას არ სჭირდება გამოძიებისგან შედეგები და ეს ყველა სულა, რომელსაც ახორციელებს დღეს საგამოძიებო უწყება, არის ზედაპირული. ასევე ექსპერტები მიანიშნებენ იმაზე, რომ შესაძლოა სულ ცოტა ხანში დადგეს ბახტაძის პასუხისმგებლობის საკითხიც, მაშინ, როდესაც რეალურად კითხვები არსებობს ფინანსთა მინისტრთან მიმართებაში. იქიდან გამომდინარე, რომ ამ დრომდე უცნობია თუ საიდან იწყება ეს სქემა და როდის აღწევს მაქსიმალურ მასშტაბებს 100 მილიონის გაქრობას ბიუჯეტიდან. აქვე ექსპერტები ახსენებენ კონკრეტულ გვარებს, რომლებსაც უკავშირებენ ბიძინა ივანიშვილს, ასევე ჟღერდება ფარცხალაძის გვარიც, თუმცა ექსპერტები ფიქრობენ, რომ ამ გვარის გარდა საქმეში ფიგურირებს სხვა არაერთი გვარიც, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც უნდა გაგრძელდეს გამოძიება, ფინანსისტების და ექსპერტების პოზიციით შედეგები იქნება მხოლოდ ისეთი, როგორც ბიძინა ივანიშვილს შულს, რადგან ის მოიშორებს თავიდან იმ ბიზნესმენებს, რომლებიც თავად არ სჭირდება. რაღაც პრობლემის გადაწყვეტას კი არ ცდილობს ქართული ოცნება, რომ ვიღაცა ვთქვათ თუ დამნაშავეა ამ სქემაში ის შეცვალოს და ის დასაჯოს. ეს კი არა, ეს ხდება უბრალოდ რაღაცა ზედაპირული სულები იმისთვის, რომ შეიქმნას შთაბეჭდილება, რომ რაღაც რადიკალურად იცვლება. ფინანსთა მინისტრის პასუხისმგებლობის დაყენება შეიძლება არ ჩაითვალა ამ ეტაპზე რადიკალურად თავისთავად და ამიტომ ეხლა ნელ-ნელა შეიძლება გავიგოთ რაღაცა დასპონსორებული Facebook გვერდებიდან ქართული ოცნების, რომ სინამდვილეში ბახტაძე ყოფილა რაღაცა ლიდერი, რაღაც საოცარი დამნაშავეობრივი რგოლის. ტრადიციულად, როგორც ხდებოდა ხოლმე დღეს ყალბის სქემების მუშაობა, შევარდნაძის დროს გვახსოვს, ეს საკმაოდ გავრცელებული მეთოდი იყო. და ეს რა თქმა უნდა არ კეთდებოდა
მაშინდელი მთავრობის ძალიან მჭიდრო ჩართულობის გარეშე. ფერსაკეთებს ქართული ოცნება და ივანიშვილი, რომ რაც შეიძლება მეტი შავი ფული გაჩნდეს იმ ბიზნესებში, რომელიც მათ მხარეს არის. 18 ადამიანია დაკავებული, მაგრამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ მასშტაბის საქმეს ეს ადამიანები დამოუკიდებლად მარტო ვერ განახორციელებდნენ. ფაქტია, რომ ამ ადამიანების უკან დგანან მათი მფარველები. ამ კომპანიების წარმომადგენლებს შორის არიან ადამიანები, რომლებიც ახალ დაფუძნებული კომპანიებით იყვნენ შემოსული ამ ბაზარზე. და მე ვფიქრობ, რომ აქ ჩრდილოვანი ეკონომიკური პოლიტიკის წარმომადგენლების სახელები შეიძლება იყოს, რომლებიც ჩვენ ყველამ ძალიან კარგად შეიძლება ვიცოდეთ. ფარცხალაძის გარდა აქ შეიძლება იყოს კიდევ სხვა რამდენიმე გვარი, ამას კიდევ ვიმეორებ დრო გვაჩვენებს, იმიტომ რომ ეხლა პროცესები მიმდინარეობს, სასამართლო პროცესები და მე ვფიქრობ, რომ ჯობია რა სიმახინჯემდე განვითარდება ეს მოვლენები, ამას დაუცადოთ. პასუხისმგებელი ყველაფერზე, რაც ამ ქვეყანაში ხდება, მაინც არის ივანიშვილი. და მასთან უშუალოდ დაკავშირებული სწორედ აი იმ ჩრდილოვანი პოლიტიკის მატარებელი ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყანას ზიანს აყენებენ. ეჭვი მეპარება, რომ ამ ხელისუფლების პირობებში კორუფციის წინააღმდეგ სერიოზული ბრძოლა საერთოდ ვინმე აწარმოებდეს, ანამას რაიმე შედეგები ქონდეს, იმიტომ რომ კორუფცია ეს არის ხერხემალი ამ ხელისუფლების. ყველაფერი იქნება ისე, იმ პირებს დააკავებენ, იმ პირებს დაიჭერენ, იმ პირებს გადაისვრიან, რომელი პირების მოშორებაც უბრალოდ იქნება ხელსაყრელი ბიძინა ივანიშვილის. ეგრეთ წოდებული დღეს გადაუხდელობით იმპორტიერების მიერ ბიუჯეტს უკვე მიადგა 100 მილიონის ზარალი. იმ ფონზე, როდესაც ხელისუფლების გარდა ყველა ამბობს, რომ საქმე გვაქვს ელიტარულ კორუფციასთან, მართველი გუნდი კვლავ ამტკიცებს, რომ გამოძიება გრძელდება იმ ფონზე, როდესაც საქმეზე დაკავებული არიან მხოლოდ ბიზნეს სუბიექტების წარმომადგენლები და ამ დრომდე არ არის დაკავებული არც ერთი მაღალჩინოსანი. მადლობა ლიკა ჯანყარაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Deputati ემზარ კვიციანი, რომელმაც აქცია სირცხვილიას მონაწილეებს სამართალდამცველების და კამერების წინ სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, ამ დრომდე დაკითხული არ არის. სამართალდამცველები ჯერჯერობით მხოლოდ დაზარალებულების ჩვენებით დაინტერესდნენ. ახალგაზრდების ნაწილი დღეს პოლიციის სამმართველოში გამოკითხეს. როდის დაიბარებენ დეპუტატს, იგივე პროცედურისთვის ამ დრომდე უცნობია. სამართალდამცველებზე ადრე კვიციანს მედია ესაუბრა, მაშინ დეპუტატმა თქვა, რომ ეს მას დაესხნენ თავს ცხრებით. თანაპარტიელის პოზიციას იზიარებს ირმა ინაშვილიც, რომელიც აქციის მონაწილეების დასჯას ითხოვს, წინააღმდეგ შემთხვევაში კი აქციითვე იმუქრება. პარლამენტის დეპუტატი ემზარ კვიციანი, რომელიც სირცხვილიას ორგანიზატორებს სიტყვიერ შეურაცხყოფასთან ერთად ფიზიკურად გაუსწორდა, ამ დრომდე გამოკითხვაზე არ ყოფილა. გარდა აქციის ორგანიზატორებისა, ემზარ კვიციანის ხელი მოხვდა სამართალდამცველებსა და ჟურნალისტებს. დაიწყო გამოძიებაც, თუმცა საგამოძიებო უწყებაში არ ამბობენ, როდის მივა კვიციანი განყოფილებაში და როდის უპასუხებს გამომძიებლების კითხვებს. ამბობენ მხოლოდ იმას, რომ საქმის ფარგლებში ყველა ფიგურანტი გამოიკითხება. კვიციანი არა, თუმცა უკვე გამოიკითხა 8-ვე სირცხვილიას ორგანიზატორი. კიდევ ერთ სირცხვილზე, რომელსაც ანტისაოკუპაციო აქციის მონაწილეების თქმით ადგილის საკანონმდებლო ორგანოში და მის მიღმა ჰქონდა, გამომძიებლებს ინფორმაცია უკვე აქვთ. აქციის მონაწილეებმა განყოფილებაში დეტალურად გაიხსენეს 8 სექტემბერი. პარლამენტის გვერდითა შესასვლელთან განვითარებული მოვლენები ცხრებიდან დეპუტატ კვიციანამდე. არაფერი განსაკუთრებული ნიშნით ემზარ კვიციანი ჩვენ არ გამოგვირჩევია, შეიძლება იმსახურებს ბევრი ნეგატიური ნიშნით გამორჩევას, მაგრამ როგორც სხვა მონები ამ მთავრობის, იგივე პროცედურით გავაცილეთ, გამოვხატეთ ჩვენი პროტესტი, მხოლოდ და მხოლოდ ვუსტვენდით და ვსკანდირებდით, არც კი შეუგინებია არავის მიუხედავად იმისა, რომ დაგვახურა ყველაფერი თავზე, მაგრამ ჩვენ უპასუხებთ კანონის ძალით და საბოლოოდ ვის თავზე რა აღმოჩნდება სულ რამდენიმე ალბათ თვეში. სირცხვილიას ორგანიზატორები დანებებას არ აპირებენ, იბრძოლებენ იქამდე, სანამ კვიციანს დეპუტატის მანდატის დატოვება არ მოუწევს და კანონის წინაშე პასუხს არ აგებს. მათ საგამოძიებო უწყებაში უკვე წარადგინეს ის ვიდეო მტკიცებულებებიც, რომელიც დეპუტატის ბრალეულობას ადასტურებს. მედია როგორც მინიმუმ თუ მოქალაქეების ინტერესებს არ დაიცავენ, პოლიციელზე ხელის დარტყმა და ჟურნალისტთა ხელის დარტყმა მაინც არ შეჩება, თუნდაც პარლამენტის წევრს და ჩვენ უკვე ბოლო პერიოდში ვნახეთ პრეცედენტი, როცა მოეხსნა იმუნიტეტი ერთ-ერთ დეპუტატს, შესაბამისად ძალიან მარტივად შეიძლება იგივე მოხდეს კვიციანის შემთხვევაშიც.
კუციანის ბრალეულობას ადასტურებს კადრები, ადასტურებენ აქციის მონაწილეებიც, თუმცა მის უდანაშაულობაში დარწმუნებულია დეპუტატის თანაგუნდელი ინაშვილი. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ჯერა რომ კუციანს თავს აქციის მონაწილეები იქით დაესხნენ, რამაც ის ემოციურ მდგომარეობამდე მიიყვანა. ინაშვილი პირიქით მოითხოვს, რომ სირცხვილიას ქმედებები კანონის ფარგლებში მოექცეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ის საპროტესტო აქციას თავად აანონსებს. ძალადობა განხორციელდა ემზარკვიციანთან მიმართებაში და ემზარკვიციანზე. ძალადობა გამოიხატებოდა იმ ფორმებში, რა ფორმებსაც მიმართავენ ეს პროვოკატორები. ეს არის მოღალატის ძახილი და დაუძახო და უწოდო მოღალატე ადამიანს, ეს არის მორალური ტანჯვის ტოლფასი. ესენი არიან არა ახალგაზრდა აქტივისტები, არამედ ბოკერია სააკაშვილის პარტაქტივი. როგორ უნდა აქციების მოწყობა, სტვენა და მოღალატის ძახილი პირდაპირ ეუბნევი ამ ჯგუფს. ამას ვაჩვენებთ მათ. დააკავებენ თუ არა კუციანს და ვისი დავალებით მოქმედებდა ის. ოპოზიციაში ამბობენ, რომ პატრიოტთა ალიანსი და ქართული ოცნება ერთი რუსული პროექტია და კუციან ზურგს უმრავლესობა უმაგრებს. ერთი და იგივე არიან პატრიოტთა ალიანსი და ქართული ოცნება, ერთი და იგივე პოლიტიკური ძალის ორი განშტოება, თუმცა ქართული ოცნება სულ უფრო და უფრო სწრაფად ემსგავსება პატრიოტთა ალიანსის უმცროს იდეოლოგიურ ძმას. ემზარკვიციანი იყო ძალადობის ინსპირატორიც და განხორციელებელიც და სახელმწიფოს სრული უფლება ჰქონდა ის დაეკავებინა, მაგრამ ბუნებრივი არ გააკეთა, იმიტომ რომ შერწყმული არის დღეს ქართული ოცნება პრორუსულ პატრიოტთა ალიანსთან. გახარია და კვიციანი ერთი მედლის ორი მხარეა. ისინი ორივე წარმოადგენენ პუტინის დანიშნულ ადამიანებს საქართველოში. კუციანის ქმედებების შეფასებისას კი პარლამენტის თავმჯდომარე კვლავ ნაციონალურ მოძრაობას ადანაშაულებს, მათ 20 ივნისის მოვლენებს ახსენებს. ქალაქვაძე ამბობს, რომ თუკი ოპოზიცია გუშინ განვითარებულ მოვლენებში კუციანის პასუხისმგებლობას ხედავს, მაშინ 20 ივნისის მოვლენებზე ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარი პასუხისმგებლობაც უნდა გაიაზროს. სამწუხაროა, რომ აქაც ხშირად ორმაგი სტანდარტი გამოიყენება, მაგალითად ისინი საუბრობენ ბატონ კუციანზე, მაგრამ თავს არიდებენ იმ ძალადობის შეფასებას და იმ ძალადობრივი შეტევის შეფასებას პარლამენტზე, რომელსაც ჰქონდა ადგილი. ამიტომ უნდა ვიყოთ თანმიმდევრულები, როდესაც თუ ვაფასებთ ბატონ ემზარკვიციანს, უნდა შევაფასოთ ასევე ერთი პოლიტიკური ჯგუფის ძალადობრივი შეტევაც პარლამენტზე. პროცედურულად კი კუციანის ბრალეულობის გამოკვეთის შემთხვევაში პარლამენტმა მისთვის მანდატის მოხსნის საკითხზე უნდა იმსჯელოს, თუმცა მანამდე საჭიროა დეპუტატი გამოიკითხოს. გამოძიება გამოკვეთს სისხლის სამართლებრივი ბრალის არსებობას. შემდეგ უკვე მთავარი პროკურორი მიმართავს იმუნიტეტის მოხსნის მიზნით და თუ საჭირო გახდება თუ გამოძიება ჩათვლის, რომ საჭირო არის პატიმრობის გამოყენება, მიმართავს მთავარი პროკურორი პარლამენტს იმუნიტეტის მოხსნის მიზნით და შემდეგ პარლამენტი მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. საკანონმდებლო ორგანოსთან გუშინ სირცხვილია საპროტესტო აქცია მშვიდად მიმდინარეობდა, თუმცა ის იქამდე იყო მშვიდი, სანამ დეპუტატმა კუციანმა პარლამენტის შენობა არ დატოვა. ის აქციის მონაწილეებს ფიზიკურად რამდენჯერმე დაუპირისპირდა. სამართალდამცველებმა კანონდარღვევის მომენტში კუციანი არ დააკავეს და ის უბრალოდ ტერიტორიიდან გაიყვანეს. მომხდარზე მიმდინარეობს გამოძიება 126 მუხლით, რაც ძალადობას გულისხმობს. სირცხვილიას ორგანიზატორები კუციანის წინააღმდეგ სამართლებრივ ბრძოლას იწყებენ და იქამდე იბრძოლებენ, სანამ დეპუტატი ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის გამო პასუხს არ აგებს. რატომ წავიდა პრეზიდენტის პრესპიკერის თანამდებობიდან ხატია მოისწრაფიშვილი? პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მისი გათავისუფლების მიზეზს არ განმარტავენ. გავრცელებული ინფორმაციით კი უკმაყოფილების საფუძველი სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული სტატუსი გახდა, რომელშიც მოისწრაფიშვილმა მთავარი არხის საინფორმაციო სამსახურის უფროს ნოდარ მელაძეს მხარდაჭერა გამოუცხადა. მოგვიანებით პრესპიკერმა განმარტა, რომ ინფორმაცია მისი გათავისუფლების შესახებ სიმართლეს არ შეესაბამება. ციტატა: თანამდებობის დატოვების შესახებ გადაწყვეტილებას მე მივიღებ პირადად და როდესაც მივიღებ ამას ვაცნობებ პირველ ყოვლისა პრეზიდენტს, ადმინისტრაციას და ჟურნალისტებს. ასეთია ხატია მოისწრაფიშვილის პოზიცია.
საზარელი მკვლელობა თემქაზე გახსნილია. სამართალდამცველებმა გარდაცვლილი ქალის მეუღლის ძმა დააკავეს. უწყების ინფორმაციით მკვლელობაში ბრალდებულმა 62 წლის სიმა მირზუევას ურთიერთშელაპარაკების დროს ბლაგვის აგნის და ცივი იარაღის გამოყენებით თავის არეში სასიკვდილო ჭრილობები მიეყენა, რის შემდეგაც სახლიდან ძვირადღირებული ნივთები გაიტაცა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ჩადენილი დანაშაული 7-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. თემქაზე 62 წლის ქალი მეხანძრე მაშველებმა საკუთარ საცხოვრებელ სახლში გარდაცვლილი 4 დღის წინ იპოვეს. ძალიან წყნარი და ისეთი კონტაქტური ხალხი იყო, არავისთან კონფლიქტი არ ქონია. არ ვიცი, შეიძლება კი მოდიოდა, მაგრამ ჩვენ არ ვიცით. ავი ახლა ჩვენ საერთოდ ნახეთ ტელევიზორში, არ ვიცოდი. იცნობდი თქვენ მის მასას? აზრი არა ვარ, რავი, შეიძლება ვიცოდი, ჩამოფარებული ხონდა, ვერ დავინახეთ. პაჟარი იყო, ბოლი გამოდიოდა ისა და მაშინ მარე ახლა ვინ იყო რა ქვეყანა ისინი იყვნენ. ვერც ვიცნობ რა რო გითხრათ რა, რავი, შეიძლება სახით ნანახი მყავს სადღაც. ძალიან წესიერი თქვენი ხალი ესა რა, რაც ვისთანაც მოხდა, მაგრამ რაში იყო საქმე არ ვიცი. ახლა გამოვედი მეც და გვიან გამოვედი სამსახურში და არაფერი ის არ ვიცი და მასკსაც არ ვიცნობ და არც მარტო ვიცნობ მაგკაცსა და მაგოჯახს. მეტი არაფერი არ ვიცი. არიან გადასარევი ბრწყინვალე, კარგი ხალხი. შეიძლება მოდიოდა კიდევაც, მაგრამ მე რა ვიცი ვისთან არის და ვის იმას. ნამდვილად არ ვიცი. რაიმე ხმაურის ხმაზე. არანაირი. ასეთი იყო დღის მთავარი ახალი ამბები 10 საათისთვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობა რომ გვიყურეთ.